მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ტოპ 5 სწრაფ ფეხბურთელს. ეს არის არხი საბა წიწილაძე და ძალიან უთხრობთ გამოიწეროთ და დალაიქოთ. მაშ ასე დავიწყოთ. პირველი არის ალექს სანჩესი. დაიბადა სანტიაგოში, ჩილეში, 19 დეკემბერს 1988 წელს. ამჟამად იგი არის 28 წლის, თამაშობს კლუბ არსენალში. არის მე-17 ნომერი, თავდამსხმელი და მისი გატანილი გოლების რეკორდი არის 2011-2014 წლებში, 88 მატჩში მან გაიტანა 39 გოლი. მისი სიჩქარე ბურთთან ერთად არის 30.1 კილომეტრი/საათი. შემდეგი არის არენ რობენი. არენ რობენი არის 33 წლის, 23 იანვარს დაიბადა 1984 წელს. ნიდერლანდებში, ბოდუმში, კლუბ ბაიერნის წარმომადგენელია და მისი სიჩქარე არის 30.4 კილომეტრი/საათი. შემდეგი არის ფრანკ რიბერი. იგი დაიბადა საფრანგეთში 1983 წლის 7 აპრილს. ამჟამად არის 34 წლის, თამაშობს მიუნხენის ბაიერნში, მისი სიჩქარე არის 30.7 კილომეტრი/საათი, ოღონდ ბურთთან ერთად. შემდეგი არის ლიონელ მესი. დაიბადა 24 ივნისს 1987 წელს. ამჟამად არის 30 წლის, არგენტინელი იგი იცავს ბარსელონას ღირსებას და იგი არის მე-10 ნომერი, ხოლო მისი რეკორდი არის 32.5 კილომეტრი/საათი. შემდეგი ფეხბურთელი არის კრიშტიანუ რონალდუ, დაიბადა 1985 წლის 5 თებერვალს, ახლა არის 32 წლის, პორტუგალიელი, მეშვიდე ნომერი და იცავს რეალ მადრიდის ღირსებას. მისი რეკორდი არის 33.6 კილომეტრი/საათი. სულ ეს იყო. ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ და დაეხმაროთ ჩვენს.